ჰყავს ქუჩი და ნამანული ბავშვები, საერთო 14 შვილი. და მაქვს ესეთი ლექსი დედაშულობანა ქვია და როცა აი ახლა მინდა ვითხრათ თუ თავს არ შეგვეზრებთ როცა ყოველთვის რატომ ვიპოვა ჩემი თავი და ჩემი განვლილი ცხოვრება ამ მის თავდაპირველ მარინას ლექსში დედები არასოდეს იღლებიან მეც მართლა არასოდეს არ დავღლილოთ და ეს იყო როგორ თქვა ბავშვობაში დედაშულობანა რომ გვითამაშია გორგონების და როარ გვეზრდება ჩემთვის აი ეს დედაშულობა 90-იან წლებში აკვანთან ვიჯექი როცა მიტინგები იმართებოდა მე ვფიქრი რომ მე აი ჩემი მიტინგი ჩემი ოჯახი და აი 9 აპრილის თემა მან ჩემი მუხტი იყო რომ ზუსტად 9 შვილი მყოლოდა და აი ამ ლექსს წაგიკითხოთ ისიც ვერ მიხვია 9-ზე ჩემი ცხოვრება თითქოს ბავშვობაში შეწყვეს იმ შედაშულობანას განძლება, მაგრამ არამაშინდელი ხალხი უბრალოდ ლაღაი. უცნაური მომდის, როცა საფრთხე, საშიშროება, მუდმივი ბრძოლა, მოიძარება, დაუღალავი შრომა და გარჯა შეუძლო მიწრთობს, არ არა ამ სიმ გზნობასთან, შიშის საწეცებს სულში რომ მიყობს. შიში იმისა, დაიზრდებია ნერვული ლომისანი. მახსოვს ბავშვობა ისე განვლე სულ მინდოდა ბევრი ლამაზი თოჯინა მყოლოდა უთოჯინებოდა შემეძლო თამაში დედაშულობანას დავჯდებოდი ვაშლის ხის ძირას ჩემს მიერვე მოწყობილ ქოხში ყველაფერი რეალობისგან მოცილებული კედლები ბევრი შავი გაფორმებული სულ მჯეროდა მეწოდესმე მეყოლებოდა ლამაზი თოჯინები გვიან მივხვდი და აღმოვაჩინე ამ ყველაფრისთვის მადლობა უფალს რომ შემისრულა ბავშვობის ნადრა მომცა ლამაზი თოჯინები ხორჩესმული სუფთა თვალებით ალბათ ჩემსავით მეოცნებელი შეუპოვარნი მებრძოლნი უბოროტონი შრომის და სიკეთის ქმნით ავსინი და ყველა ტკივილს მოყენებულ სულგვანო კაცთა ფლითთა უხამსთა შეურაცხყოფა სუქროლობას ვულგრილობას შენს გვერდით მდგომთა ყველაფერს უძლებს ხრაკონგური მანიჭებ ძალას ძალა გამოძლებს ნაიარებს გულში დაკოდის ყოსულ მიმწოვს ვიჯდე ვაშლის ქვეშ გარშემოვისხა ჩემი შვილები მინდა შეეროდეთ სიკეთის შრომის თავდადების ხელისგაწვდის უამრავი მოყვასისათვის თავზე ერთად ქართული ზეცა შიგნიდანაც დაკნათოდეთ ასე ვიდრე ჩემი ცხოვრება ვაშლის ქვის ძირას შეწყვეტილი დედაშულობანაც გაგრძელება ბრავო